უწყებაში ძლიერი ხელმძღვანელი, არამედ იმის გამოც, რომ ის დროში მუშაობის ძალიან დიდი სტაჟი განმავლობაში, მათ შორის სამართალდამცავ უწყებებში. ვიტოვებთ იმედს, რომ კიდევ ბევრ საქმეს გავაკეთებთ ერთად წინა ხაზზე ქვეყნის სამსახურში და აქვე შევთანხმდით და მივიღეთ პირობა, რომ საჭიროების შემთხვევაში. დიდი მადლობა ბატონო პრემიერო, დიდი მადლობა ყველას ურთულესია თუნდაც უსაფრთხოების სამსახურის მიმართულება, კრიმინალური პოლიციის მიმართულებით, ვინც ვმუშაობთ უფრო. მე მინდა ვისარგებლო ამ შეხვედრით და მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს პირველ რიგში. თქვენი საქმიანობისთვის, თითოეული თქვენგანის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი სახელმწიფოს გაძლიერების საქმეში და შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ჩვენი სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი საყრდენი, ჩვენი ქვეყნის ძლიერების ერთ-ერთი მთავარი საყრდენი. თამამად შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამაზე დგას ჩვენი სიმტკიცე. გვაქვს ძალიან დიდი გამოწვევები, თუმცა სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის სიმტკიცის წყალობით ჩვენ მოვახერხებთ ძალიან ბევრი გამოწვევის დაძლევა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ეს ყველაფერი ასე გაგრძელდება. კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს მადლობა თქვენი საქმიანობისთვის და თქვენი დამსახურებისთვის ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ქვეყნის წინაშე. და ამ ყველაფერში განსაკუთრებული დამსახურება მიუძღვის ბატონ ვახტანგ გომელაურს და მისი ეს დამსახურება მინდა ცალკე აღვნიშნო დღეს საჯაროდაც მას გადავუხადე მადლობა მისი მრავალწლიანი საქმიანობისთვის. ბატონი ვახტანგი გახდათ ყველაზე სტაჟიანი მინისტრი 10 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში. ის ემსახურებოდა ძალიან რთულ საქმეს, რა თქმა უნდა არ არის მარტივი ამ უწყების ხელმძღვანელობა, მით უმეტეს ასეთ დროს, მარტო ბოლო 4 წლის გახსენება რა დღეს, როდესაც პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში უწევდა სამინისტროს და პირადად მინისტრს ძალიან რთულ პრობლემებთან, გამოწვევებთან გამკლავება. საჯაროდაც ვთქვი დღეს, რომ იყო ოთხი მცდელობა, მოეწყო დარეულობა, შეეცვალა დარეულობის გზით ხელისუფლება ჩვენს ქვეყანაში. მხოლოდ 4 წლის განმავლობაში იყო ოთხი მცდელობა, თუმცა სწორედ ბატონი ვახტანგის და თითოეული თქვენგანის დამსახურებით ჩვენ მოახერხეთ პრობლემების თავიდან აცილება და სახელმწიფომ მოახერხა, რაც მთავარია, სუვერენიტეტის და თავის დამოუკიდებლობის შენარჩუნება, უსაფრთხოების შენარჩუნება. ამ ყველაფრისთვის მადლობა ბატონ ვახტანგს. ჩვენთვის საწყენე იყო, რა თქმა უნდა, მისი გადაწყვეტილება, არა მარტო იმის გამო, რომ ის იყო ძალიან ძლიერი ლიდერი ამ უწყებაში, ძლიერი ხელმძღვანელი, არამედ იმის გამოც, რომ ყველას გვაკავშირებს ძალიან მეგობრული ურთიერთობები. შესაბამისად ადამიანურადაც იყო საწყენი, პროფესიული თვალსაზრისითაც თუმცა ამდენი წლის შემდეგ ჩვენთვის გასაგები იყო მისი ეს გადაწყვეტილება. აქვე შევთანხმდით და მივიღეთ პირობა, რომ საჭიროების შემთხვევაში ის დაუბრუნდება სახელმწიფოს სამსახურს და კვლავაც ჩადგება წინა ხაზზე ქვეყნის სამსახურში და ჩვენი ქვეყნის საზოგადოებრივი უსაფრთხოების სამსახურში. ამისთვისაც მინდა ბატონ ვახტანგს გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა და მას მინდა ვუსურვო ყველაფერი საუკეთესო ის არაჩვეულებრივ ოჯახთან ერთად და ვიტოვებ იმედს, რომ კიდევ ბევრ საქმეს გავაკეთებთ ერთად მომავალში ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. ბატონი გელა, უკვე წარვადგინეთ დღეს საჯაროდ და დღეს ახლა მინდა თქვენს წინაშე წარმოვადგინო ბატონი გელა გელაძე, რომელსაც აქვს ძალიან დიდი სტაჟი უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურებში მუშაობის კუთხით, აქვს დაახლოებით 10 წლიანი სტაჟი, ასევე სხვა უწყებებში მუშაობდა წლების განმავლობაში, მათ შორის სამართალდამცავ უწყებებში. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ის იკავებდა სხვადასხვა სახელმწიფო უწყებაში ძალიან მაღალ თანამდებობებს, იყო განათლების მინისტრის მოადგილე, შემდეგ იყო თავდაცვის მინისტრის მოადგილე და ბოლოს დღევანდელ დღემდე იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე. აქვს ძალიან დიდი სტაჟი, კონკრეტულად მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობის ძალიან დიდი სტაჟი და გარდა ამისა არის გამორჩეული თავისი პიროვნული თვისებებით და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის ძალიან კომფორტული იქნება ყველაფერთან ერთად, მასთან ერთად მუშაობა და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი გელას ხელმძღვანელობის ქვეშ კიდევ ბევრ წარმატებას მიაღწევს შინაგან საქმეთა სამინისტრო მომავალში და მინდა მას წარმატებები უსურვო. დიდი მადლობა ბატონო პრემიერო, დიდი მადლობა ყველას მინდა მადლობა მოგიხადოთ, ასევე მთლიან გუნდს, ჩვენს გუნდს, პოლიტიკურ გუნდს გვერდში მდგომისთვის, მართლა 10 წელი ცოტა არ არის, ყველას მოგეხსენებათ. ურთულესია თუნდაც უსაფრთხოების სამსახურის მიმართულება, მით უმეტეს ბოლო რა მოვლენების განვითარდა უსაფრთხოების სამსახურში მუშაობის დროსაც, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს დროსაც, რაც ბატონმა პრემიერმა ახსენა, ესეთი, ესე ვთქვათ, ვიტყოდი, ხაზს გავუსვლიდი ბრძოლები რუსთაველზე არ ქონია მართლა, რაც 90-იანი წლების შემდეგ, რაც ქონდა ნამდვილად და გადავიტანეთ ეს და შევინარჩუნეთ ეს სუვერენიტეტი და სახელმწიფო, ესე ვთქვათ. მინდა ყველა თითოეულ თქვენთაგანს მადლობა გითხრათ ნამდვილად, თქვენ გვერდში ვიქნები ყოველთვის და რაც გააკეთეთ. თქვენ მე მარტო ვერ გავაკეთებ, თქვენთან ერთად გავაკეთე და თითოეული რიგიდან დაწყებული დამთავრებული თქვენით, მინდა ყველას მადლობა გითხრათ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო პრემიერო, მე მინდა გელაძე არ არის უცხო თქვენთვის მიულოცო პირველ რიგში და წარმატებები უსურო, არც ჩემთვის არ არის უცხო და ჩვენი ოჯახის წევრი ესე ვიტყოდი, რაც სასაჭირო იქნები, თქვენ გვერდში იქნები ყოველთვის. წარმატებები და გამიხარდება ყოველთვის თქვენი წარმატება. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო პრემიერო ნდობისთვის ბატონო ვახტანგ, დიდი მადლობა ყოველთვის სხვადასხვა საჯარო სექტორში მუშაობის პერიოდში ბატონი ვახტანგი გამორჩეულად ჩემი პირადი მხარდაჭერი იყო და ამისთვის დიდი მადლობა, მადლობა იმისთვის, რაც ამ უწყებისთვის გაქვთ გაკეთებული რეფორმებიდან დაწყებული პროცესების, მაგრამ თითოეულ თქვენთაგანს მადლობა, თქვენ თანამშრომლებს, ფასდაუგდებელია თქვენი შრომა, ეს გარემო არ არის ჩემთვის უცხო, ყველას თითქმის ვიცნობ და დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო მეტ წარმატებას მივაღწევთ ერთად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო პრემიერო, ბატონო ვახტანგ, წარმატებები.